მოგესალმებით, მე ვარ გიორგი დათუნიშვილი, 20 წლის და ვსწავლობ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში პოლიტიკური მეცნიერების მიმართულებით. ამ მიმართულებით სწავლა საბოლოოდ მაშინ გადავწყვიტე, როდესაც მონაწილეობა მივიღე ვიზიტში, რომელიც ითვალისწინებდა მონახულებას ისეთი ორგანიზაციებისა და ინსტიტუციების, როგორიც არის ევროპარლამენტი, ევროსაბჭო, ევროკომისია და ასევე ნატო შტაბინაც. მოცემული ვიზიტი ტარდებოდა ევროპული საგანმანათლებლო ცენტრისა და ბორჯომის მუნიციპალიტეტის თანადაფინანსებით. ეს პროექტი შემსრულებაში ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი იყო, ვინაიდან სწორედ ამ დროს მე საშუალება მომეცა, რომ გავცნობდი სამუშაო და გადაწყვეტილების მიღების პროცესს ისეთ ორგანიზაციებში, რომელთა გადაწყვეტილებებიც უმნიშვნელოვანესი არის მიმდინარე სოფლიო პოლიტიკისათვის. ამ ვიზიტის ფარგლებში ასევე ვაკვირდებოდი, თუ როგორ წარიმართება პოლიტიკური ცხოვრება ევროპის წამყვან სახელმწიფოებში და სწორედ ამ დროს გავაანალიზე, თუ რამხელა განსხვავება არის ქართულ და ევროპულ პოლიტიკურ კულტურას შორის. ასევე მივხვდი იმას, რომ სამოქალაქო საზოგადოება არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ფაქტორი ქვეყანაში ხარისხიანი პოლიტიკისა და დემოკრატიის ჩამოყალიბებისათვის. მე პროაქტიურად ფიქრობდი იმაზე, თუ რის შესვლა შეიძლება ჩვენს ქვეყანაში, იმისათვის რომ გახდეს იგი უკეთესი და თავადაც ამის შედეგად უფრო აქტიური მოქალაქე გავხდე. ვიზიტის დროს ახალგაზრდებს საშუალება ჰქონდა, რომ გამოცდილება მიიღო ისეთი პროფესიონალებისგან, რომლებიც დღესდღეობით აკეთებენ იმ საქმეს, რომლის კეთებას თავად მინდა უმოვალოდ. ევროპული საგანმანათლებლო ცენტრი დღემდე ძალიან ხშირად ატარებს ვიზიტებს ევროპაში და არა მარტო ევროპაში და იგი აძლევს განათლებას ახალგაზრდებს და საჭირო გამოცდილებას იმისთვის, რომ ჩამოყალიბდნენ უკეთეს მოქალაქეებად. ეს ყველაფერი კი უმნიშვნელოვანეს ფაქტორს წარმოადგენს იმისთვის, რომ სამომავლოდ საქართველო გახდეს ძლიერი და დემოკრატიული სახელმწიფო.